Suramisa da Khashuris eparkhis mitropolitis Simeon Tsakashvili formulasan atskhadebs rom mas zviradghirebuli avtomankana mrevlma achuka. Ase ekhmaureba is kritikas romelis 254000 lariani Toyota's markis 2022 tslis uakhlesi Land Cruiser-is shezenas mokhva. Gvdaltmtavari ambobs rom is beur proekts akhortsvelebs eparkhiashi khshirad gadaadgldeba da gzashi rom ar darchenili iqo mreuli mis dasakhmarebulat da avtomankanis saqidlat gaertianda. Snobistvis aghmechna rom sinodidan tsels is pirveli araa vinsam modelis uakhlesi da zviradghirebuli avtomankana sheidzina. Lado Bichashvili mushaobs temaze is moguqveba rogor pasukhobs kritikas episkoposi. Suramisa da Khashuris mitropoliti Meupe Simeoni ambobs rom zviradghirebuli avtomankana mrevlma sheudzina is ambobs rom am shemotsirulobas erti adresati ar qavs mrevli gaertianda sheagroves tanxa da uqides mankana romlis ghirebuleba 250000 lars aghemateba chven bunebrivia vkitxet im fonze rodesats sotsialuri sigatakia Khashuris munitsipalitetshi tu ra gadaudebeli autsileblobit iqo gampirobebuli rom am tanxit mas zviradghirebuli avtomankana sheedzina, razits meupe pasukhobs rom es iqo mrevlis gadaqvatileba da mrevlma tanxa mas mizan mimartulat soret sheugrova zviradghirebuli avtomankanis shesadzenat bunebrivia chveni kitqvebi ekheboda aseve mrevlis am gaertianebashi vints meupes gauketa soliduri shemotsiruloba iqnen tu ara rusetshi moqvatse biznesmenebi radgan soret isini afinanseben khshir shemtkhovashi eklesia monastrebis reabilitatsias da meupebistvis komforti Nas sapasuhot ki vighebt madgan soret prorusul ganzxadebs eklesiis ambionisgan razits meupe Simeoni pasukhobs rom shemovtsirvelta shoris rusetshi moghvatsi artserti biznesmeni ar aris. Ჯორიცა ყავს მონასტერში, ჯორითაც დავდივარ, ტრაქტორითაც დავდივარ და კამაზით და უამრავი სამშენებლო ტრანსპორტით დავდივარ და ამაზეც ისაუბრეთ მაშინ. აღარ და იქ ადამიანური კაცური სიტყვა მომეცით რა თქვენ რო ამაზე ვისაუბროთ. კონტრასტი ჩემთვის ვიღაცისთვის კონტრასტი არის. ჩემთვის თუ ხა ეს კომფორტი არ ვიზე ვერდაჯდები. ამიტომ ჩემთვის როცა საჭირო არის, რაც საჭირო არის, იმას საქმისთვის ვიყენებ და არა პირადი კომფორტისთვის. არანაირი რუსულ პოლიტიკასთან ჩემი თანხმედა არასოდეს არ ყოფილა ჯერ ერთ და მერე კიდე პოლიტიკური განცხადებები მე ამბიონდან არასოდეს არ გამეკეთებია მით უმეტეს კიდე ძალიან კარგად ვიცი მეზობელსაც არ დაუძახებდი ასეთ ურთიერთობას დიახ ეპარქიაში რომლის მეუფემაც ზვირადღირებული Land Cruiser-ი შეიძინა რომლის ღირებულებაც აღემატება 250000 ლარს ცხოვრობს 12000-ზე მეტი სიღატაკეს მიღწეული ოჯახი რაც მოსახლეობის 22%-ზე მეტია ჩვენ ბუნებრივია ვკითხეთ მოსახლეობას აზრით ამ სოციალური სიდუხჭირის ფონზე შემოწირულობით თუ რას უნდა აკეთებდეს მეუფე ეხმარებოდეს გაჭირვებულებს თუ ყიდულობდეს ზვირადღირებულ ავტომანქანას მათი პასუხები ჩვენ შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ხალხი შიმშილით იხოცება შურები დავდივართ ახლა ექიმთან ვიყავ იქიდან მოდივართ ხაჯერ დავისვენე ერთი პერაშკი ვერ ვიყიდე შემეწამა შერი დავდივარ ეგენი მილიონიან მანქანებს ყიდულობენ და ურჩეთ ოხრათ მაგათ ჯიპებს იცულიან გენერალი ნაირნაირებს რა ფიქრობთ ასე ვართ აი ძალიან გაბადაზებულები ხა მოსახლეობა ძალიან და აქ ათაური ხალხი ვინც ემხრობა იმის მიკვის მე რატომ ემხრობა მაგათ იმიტომ რომ ფული დაკმაყოფილია ზიზღით გიყურებენ თავს გეცხბიან ესეთი რაღაცები არსებობს არსებობს ძალიან მეშინია. დიახ, მეუფე Simeon-მა 2022 წლის გამოშვებული Toyota Land Cruiser-ი რამდენიმე დღის წინ შეიძინა მისი ღირებულება 250000 ლარს აღემატება სასულიერო წრეებში და ასევე ეკლესიის საკითხებზე დაინტერესებული პირები აკრიტიკებენ მას სწორედ ამ გადაწყვეტილებების გამო იმ სოციალური სიდუხჭირის გამო ამბობენ რომ მეუფეს თავისთავისთვის არ უნდა მიეცა იმის ფუფუნება რომ ასეთი ძვირადღირებული ავტომანქანა შეეძინა.